თბილისის მთავრობამ საარჩევნო კოდექსის მოთხოვნის შესაბამისად წინა საარჩევნო კამპანიის დროს ქალაქში საარჩევნო პლაკატების გაკვრის წესი დაარეგულირა. სპეციალურად გამოყოფილ ადგილებზე პარტიებს თავისი პოლიტიკური რეკლამის გაკვრის საშუალება ექნებათ. ამის შესახებ ჟურნალისტებს მერის პრესპიკერმა ბაჩო დოლიძემ განუცხადა. თბილისის მთავრობის მიერ განსაზღვრული შენობა ნაგებობების გარდა პლაკატების განთავსება იგრძალება ქალაქის ისტორიულ ნაწილში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე, რეაბილიტირებულ შენობებზე, სახელმწიფო და თვითმმართველობის ორგანოების შენობებზე. გამოყოფილია სპეციალური ადგილები, სადაც სპეციალურად დამონტაჟებულ სტენდებზე ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას შეიძლება თავისი საარჩევნო პლაკატების გამოქვეყნება და თანანადრად შესაძლებელი იქნება ამ სტენდების სარგებლობა. ასევე გარდა საკანონმდებლო აკრძალვისა, თბილისის მთავრობა მოუწოდებს ყველა პოლიტიკურ პარტიას არ გააკრას საარჩევნო პლაკატები იმ შენობებზე, ახლად რეაბილიტირებულ შენობებზე და იმ შენობებზე, რომელსაც აქვს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი მინიჭებული.